გამარჯობა. გამარჯობა. კიდე გამარჯობა. აბა როგორ ხართ, რა შურობთ? ამოირჩიეთ რომელი სათამაშო გინდათ და გაბრიელს დავკიდებ ყურზე, არ არის პრობლემა. რომელი ეს მოხდება? დავკიდოთ. მომხდება. მაგრამ ის არა აქვს, რა ქვია. ხველი. მაშინ ყურში. გახვეტილი არა მაქვს. <laughs> მაგრამ გაბრიელის ყურში ეს ვერ შევა. მოკლედ იცით თქმა მინდა ეხლა ხუმრობა იქეთ იყოს. ძალიან მაგარი საჩუქარი გაუკეთეს გაბრიელს, საიდან გამოგიგზავნეს? ესპანეთიდან. ხო და კი ისე გვინდოდა გაგვეკეთებინა რომ ამას არ ცოდნოდა, მაგრამ გოჩამ იმ კარგმა კაცმა, რომელმაც ამხელა გზა გამოატარა ამ საჩუქარს, სთხოვა, რომ აბა ჩაიხედეოთ, მოგეწონება რეებიაო და ნაწილობრივ ნახა და ამიტომ ემოცია მკვდარი ექნება, ისეთი ემოცია არ იქნება, როგორიც აქვს ხოლმე და ექნება ცოტა ისეთი რაღაცნაირი ემოცია ექნება და თქვენ არ გეწყინოთ. თქვენ მთავარია ნახეთ ის, რაც დევს იქ. უბრალოდ გაჩვენებთ რა იქნება. მოდი დავიწყოთ ანბოქსინგი. პირველი ეს არის the ball. ნახეთ რა მაგარი ბურთია. ძალიან მაგარი ესპანეთის ბურთი. ძალიან მაგარი ბურთია მართლა. მაგ ბურთს შენ ეზოში ვერ ჩაიტან და ვერ გაამაიმუნებ, მით უმეტეს ასფალტზე. ვარჯიშზე? ვარჯიშზე კიდე შეიძლება, მაგრამ ასფალტზე სამაიმუნოდ გამორიცხულია და ის ნასკი გაწიე გვერდიდან რა არის ნასკი რო ჩანს კადრში, ეგრე. სადმე კიდე დააკვირდი ტურსიკი რამე არ ეგდოს. ხო არ არის? მაჩვენე ახლოდან მაჩვენო. შეხედეთ. ძალიან ლამაზი ბურთია. კი, პსტა. ნუ ცოტა დაფუშეო თქვა, იმიტომ რომ ვერ ეტეოდაო, ხო თუ რაღაც ეგეთი ხო, არ ეტეოდაო დაბერილი მქონდა, ამიტომ ცოტა დავფუშეო. სახლში მიხვალთ, ცოტა დაბერეთ. ხო, ანუ ეს ერთი ბურთი, რომელიც რავი, მე მგონი გაუხარდა გაბრიელს, არ ვიცი. კი, გამიხარდა ძალიან. მაგარი ბურთია, ძალიან ლამაზია. ვერ ვხვდები. The next one is რვა ნომერია, მაგრამ დიდი ბიჭია, ხელები, რაღაც ზომები, ყველაფერი ეზრდება. ამიტომ ხელთმანები. ხელთერთმანებისთვისაც გაეზრდება ზომები და ხელთერთმანებიც კარგად იქნება. აბა ისე მოერგე, მაინტერესებს რანაირად გაქვს. კაი. მოიზინჯე. ცოტა დიდი მქონდა რომ მოვისინჯე. ეხლა რა შვება? ნუ ეხლა არაფერს არ მიშლის, კაია. არ მიშლის. კარგად დიდეთი არ მიშლის არაფერს. აი აქ მანახე, აბა აი აქ. ნუ არა, შევსებული გაქვს თითო, ესე იგი რვა ნომერი შენთვის გააჩვენე ახლოდან ბიჭო რა მაგარი. ნახეთ რა ლატონოვია და რა ლამაზია. სუპერ. ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია. ძალიან მომეწონა, მართლა ძალიან დიდი მადლობა გოჩა რა. მართლა ძალიან დიდი მადლობა. ძალიან ძალიან მაგარი ხო, ნუ მინდა გითხრათ რომ თვეში ერთხელ, ნუ არ არის ამის ბრალი ხელს. აუ, მანახე, მანახე, მანახე ერთ წამი. მანახე, აუ, აი ესეთი, ამას ვერ დახევ. აი ეს არის ხელთერთმანი. ნახეთ. ამას ვერ დაძენძავ და დედას ვერ უტირებ. ასე რომ ეს კაია. ნახეთ რა კაი ხარისხიანია. გეა, ესპანიოლ. და გოჩამ ისეც უთხრა, რომ რა თქმა უნდა ეხა ჩვენ გოჩას მაგას არ ვეტყვით 100 წელი. შიპოკები რამე თუ დაგჭირდეს, იმასაც უპრობლემოდ გამოგატანთო. თუმცა ეს მოგეწონება. აი ის რაც ამ ქეისში დევს, გაბრიელმა მთლად არ იცის. აი ეს უკვე სიურპრიზია გაბრიელისთვის, იმიტომ რომ მთელი თვალითაც კი არ შეუკრეჭავს, ისე მოხდა ეს ყველაფერი. მე გავხსნა თუ შენ გასხნი? უკვე მახსნი. ხო, ეს ორი. ჩავაინტრიგოთ, ჩავძაბოთ. რა, რა გაიგე რა არის? რა არის? მოდი კამერას ახლოდან მოვიტან და შენ გახსენე. მე არ შევიკრიჭე და არ ვნახე. ამოდი შენი. აი, აბა, ახსენე. გვახედე. დრონი, დრონი? რა მაგარია, ბიჭო! ეს ელემენტია. ელემენტებია ხო მე მგონი ეს. ესა პულტი. ეგ არის. აქ ტელეფონის ჩადება შეგეძლია, მე მგონი და შეგეძლია დაინახო სატელეფონოს. პულტი. კი. რა მაგარია, ბიჭო! აქ რა არის, არ ვიცი. ნუ ნელ-ნელა გავარკვევთ, მე ამის გარკვევაში არ გავიჭირდები. ძალიან მაგარია. აუ, ყოველდღე გამოვიყენებ ამას, ისეთი მაგარია, რა მაგარია, ბიჭო. შევეცადოთ გავაფრენოთ. კი, შევეცადოთ და ვიდეოც გადავიღოთ. ამ ვიდეოს მივაბად მაშინ კი არა, მაშინ ამ დრონის გაფრენაც. რომ ჯერ შევეცადოთ რომ გავუგოთ. მაგარია. როგორ და რანაირად, მაგრამ საინტერესო ის იქნება, რომ ვაჩვენოთ კიდევაც როგორ ვაზეთაფებთ აი. ჩვენს დრონს. არა, აქ ტელეფონი არ არის, ეს სატელეფონე ამოატრიალე. ამოატრიალე. როგორ ამოატრიალე? აა, ეგ იშლება? ო, ესე იგი სატელეფონეა. ძალიან მაგარია. კარგი. მადლობა გოჩა ძალიან დიდი. დავალ კადრს გარეთ დავამუღამებთ და მაგარია. აუცილებლად განახებთ როგორ იქნება. საერთოდ კარგია ხოლმე როცა ამას კადრში აჩვენებენ, მაგრამ მარტო მე მომიწევს რომ გადავიღო და თან გავერკვე ამან გადაღება მაინც და მაინც არ იცის და ამიტომ ჯობია რომ გადავიღო მე, ავაწყო მე და მერე რა თეთრი ხარ რა არის და მერე გაჩვენებთ კადრში მივაბავთ რა გამოგვივა. კარგი, მოკლედ ეხა შევეცდები გავერკვეთ რაშია საქმე. ჯერ მოდი გავერკვეთ რა არის ეს, ნუ ეს რაღაცა სათადარიგო ფრთებია ალბათ? ცოტა აქეთ მოწვივი არ ჩანს ძალიან კარგად. რო გაუფუჭდეს ან რაღაც. ხო, ნუ ეს ფრთა არის. ეს ცოტა ვერ გავიგე რა არის. ასე. ახლა შენ გჭირდება რა? მოღება. კატასტროფული ზარები უყენია სახლში, არავის არ უყენია ჩემთან სახლში ისეთი ზარი, რომ აი ზარს ზარი ერქვას, აი რაღაცა კატასტროფები უყენიათ რა. მოკლედ ეს ასე ამოვიღეთ, ეს აშკარად უნდა ქვევით ჩამოწირი ცოტა არ ჩანს კარგად. გაიშალოს, ესეც უნდა გაიშალოს აშკარად. ბოლომდე, მანამ წყაპის ხმა არ იქნება. აჰა, აჰა. დანახე. დანარჩენი. ეს ასე. აქ არ ჩანს მამი. ჩვენი ეგ კარგად ჩანს. ეს ასე. აქ არის ამის თვალი, რომელიც ასე მუშაობს. ეხლა გავიგოთ ჩვენ რა ხდება. ო რა ბიჭო! აქ. აქ გვაქვს პულტი და მეტი. ეგ არის დრონის პულტი. ტელეფონს ჩადებ მან და შეგიძლია დაინახო როგორ ატარებ, ან სადაც ატარებ. ხო, მაგრამ ამ დრონის პულტს უკან უნდა ქონდეს ელემენტი. მომიტანებით. აა, ხო, მოიცა. საინტერესოა რა არის ეს. თუ ვიპოვი. აჰა. ეს მა. რითაც იმას რაშიც ვიყენებთ მეთქი გაბრიელ იქეთ იქეთ. მისტერ ბეკა. აი ეს გვინდა ჩვენ. ერთი ელემენტი აქვს და სამი ელემენტი სჭირდება. მე ხა ეს სამი ელემენტი სახლში ნამდვილად არ მაქვს, ასე რომ დრონის გაშვების ცალკე ვიდეოს ცალკე გაჩვენებთ მეგობრებო, იმიტომ რომ ნამდვილად არ მაქვს ამის სამი ელემენტი ახლა მე სახლში. კარგი, ჯერჯერობით აქ გავჩერდეთ და მერე დანარჩენσიც ნელ-ნელა გავერკვევით. არ არის პრობლემა. რაც მთავარია დრონია და დრონი გვაქვს, კამერა. დღეიდან დრონიც გვაქვს, გაბრიელ, რა მოკლედ რა კამერა. მადლობა.